ვღდლებმა მითხარით, ან წარმართებმა, რამე მართება, რამე მართება, ტყუილი ნეტავ რას მემართლება, რამე მართება, რამე მართება, გული თავისით არ იმართება, რამე მართება, რამე მართება, სული დამისხამს, ტვინი დათრება, რამე მართება, რამე მართება, რადგან მიტაცეს ცრუმი მართვებმა, რამე მართება, რამე მართება, უსახურობა სახეს მართმევდა, რამე მართება, რამე მართება, ალბათ თავდახრა უფრო მართებდა, რამე მართება, რამე მართება, ბედი ბედავდა, სად არ მართრევდა, რამე მართება, რამე მართება, რამე მართება, რამე მართება, მაინც თავისით წარიმართება. მართლება, რამე მართება, რამე მართება, გული თავისით არ იმართება, რამე მართება, რამე მართება, რამე მართება, ალბათ თავდახრა უფრო მართებდა, რამე მართება, რამე მართება, სული დამისხამს, ტვინი დათრება, რამე მართება, რამე მართება, რადგან მიტაცეს ცრუმი მართვებმა, რამე მართება, რამე მართება, უსახურობა სახეს მართმევდა. ვღდლებმა მითხარით, ან წარმართებმა, რამე მართება, რამე მართება, ტყუილი ნეტავ რას მე